შემოსავლების ამსახური ავტოსატრანსპორტო საშუალებების იმპორტიორების საყურადღებოდ განცხადებას ავრცელებს, კერძოდ ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების ამსახური მოუწოდებს სატრანსპორტო საშუალებების მფლობელებს, წარმომადგენლებს შეასრულონ მათზე დაკისრებული ვალდებულება და დროულად უზრუნველყონ სატრანსპორტო საშუალების საბაჟო პროცედურაში მოქცევის აღსრულება. Საминистრის შემოსავლების სამსახური კიდევ ერთხელ განმარტავს საქართველოში არარეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების გაფორმების ადგილამდე ან სხვა საბაჟო კონტროლის ზონამდე მიტანის ვადა. განსაზღვრულია 60 კალენდარული დღით, რომელიც შესაძლებელია გახანგრძლივდეს დამატებით 30 დღით. Შესაბამისი საფასურის ერთ კალენდარულ დღეზე 5 ლარის გადახდით, ხოლო რეექსპორტში დეკლარირებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების საქართველოს საბაჟო ტერიტორიიდან გაყვანის ვადა შეადგენს დეკლარაციის რეგისტრაციიდან 55 კალენდარულ დღეს. ზემოაღნიშნული ვადების გადაცილება წარმოადგენს საბაჟო სამართალდარღვევას, თუმცა COVID-19 შექმნილი გავრცელების შექმნით ეკონომიკურ გამოწვევებთან გასამკლავებელი ასევე ბიზნესის ხელშეწყობისთვის და სექტორში შემდგომი განვითარების მიზნით ფინანსთა მინისტრის ბრძანებით რამდენჯერმე განხორციელდა საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე შემოტანილი ავტოსატრანსპორტო საშუალებების მფლობელთა პასუხისგებლობისგან გათავისუფლება. კონკრეტულ ვადებზე მითითებით. Ეს არის სამონარიდი საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის განცხადებიდან და რა გახდა კვირა დღეს აღნიშნული განცხადების გაკეთების მიზეზი, რადგან გამოხმაურება და კითხვები BMG-მა საკმაოდ ბევრი მიიღო. პირდაპირ კავშირზე გამოდის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური. კავშირზეა ვლადიმერ ხუნდაძე. ბატონი ვლადიმერი, შემოსავლების სამსახურის უფროსის მოადგილე გახლავთ დილომშვიდობისა და მე მას მადლობას ვეუბნები ჩართვისთვის 14 თებერვლის საქმიან დილაში. ბატონ ვლადიმერ, იმედია კარგად გესმით ჩემი ხმა. Ცოტა ზუსტად. მე აუწევ მაშინ ხმას, რომ თქვენ კარგად გაიგო და იმედია ეხლა კარგად ისმის. ბატონ ვლადიმერ, ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. კვირა დღეს შეხსენება ავტოსატრანსპორტო საშუალებების მფლობელთათვის. მნიშვნელობა არ აქვს, ეს რეექსპორტით დაკავებული პირები არიან თუ ამ შემთხვევაში პირდაპირ მფლობელები. რა გახდა მიზეზი თქვენგან გულისხმობ სამსახურს შეხსენებისა საიმისოთ, რომ მათ შეასრულონ მათზე დაკისრებული პასუხისგებლობა. გისმენთ ყურადღებით. თქვენი ხმა კარგად ისმის. მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. მე ესე ვთქვათ, მნიშვნელობას არ მივანიჭებდი იმას, რომ კვირა დღეს გავავრცელეთ განცხადება, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ვთქვათ, ჩვენ დაახლოებით ორი კვირის წინ მქონდა შეხვედრა ეგრეთ წოდებული ევაკუატორების მცხოვრებთან. ჩვენ ინტენსიურად გვაქვს მათთან შეხვედრები და ამ ასე ვთქვათ კანონმდებლობის მოთხოვნების შესახებ ხშირად ვსაუბრობ, არა მარტო მათთან, არამედ თვითონ ავტოიმპორტიორებთან, მფლობელებთან. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ასე ვთქვათ საკმაოდ ლოიალური დამოკიდებულება გვაქვს და სრული უფლება ჰქონდა, ვთქვათ, თუნდაც ორი კვირის წინ, როდესაც მათ შევხვდით და ვისაუბრეთ, გამოგვეყენებინა კანონით განსაზღვრული საჯარიმო სანქციები, ჩვენ მათ კიდევ ერთხელ აუხსენით, რომ არ გსურს ამ გზით წავიდეთ და ასე ვთქვათ გარკვეული ვადა მივეცით და მინდა გითხრათ, რომ ეხლაც მიმდინარეობს შეხვედრები მათთან კონკრეტულად უშუალოდ ამ პირებთან, ვინც გამოთქვეს გარკვეული პრეტენზიები. ჩემი მინდა სწორად ვიყო გაგებული თქვენი მხრიდანაც და საქმიანი მაყურებლის მხრიდან. კვირა დღე ამ შემთხვევაში მხოლოდ მხოლოდ კალენდარია, ბატონ ვლადიმერ, სხვა არაფერი. თუ გნებავთ პარასკევ დღეს ჩავთავოთ ან ხუთშაბათს, ეს გავრცელებული განცხადება. შეხვედრების პარალელურად, რომელიც მუდმივად გაქვთ ბიზნეს სუბიექტებთან ამ შემთხვევაში, ამის მიზეზი კიდევ ერთხელ კითხვას დავაკონკრეტებ. პრევენცია მაინც, იმიტომ რომ ეს რამდენიმე გზის იყო გადავადებული კორონავირუსის და სხვადასხვა თემატიკიდან გამომდინარე და შესაბამისად, როცა შემოსავლების სამსახური კვირის ნებისმიერ დღეს აკეთებს ამგვარ განცხადებას, ნიშნავს თუ არა ეს მინიშნებას, რომ არ სრულდება კანონით გათვალისწინებული პირობები ბიზნეს სუბიექტების მხრიდან? აი ეს არის კითხვა. ამ შეკითხვისთვის ეს არის ნამდვილად პრევენცია.
Radgan, თქვენ სწორად აღნიშნეთ და თქვენ მოიტანეთ ამ ონარიდი ჩვენი განცხადებიდან, სადაც მითითებული იყო, რომ კანონის მოთხოვნები უნდა იქნას შესრულებული და მიუხედავად იმისა, რომ სრული უფლება ჰქონდა გამოქმედა, ვთქვათ, რომ კაცრად და იმის გათვალისწინებით, რომ პანდემიის განმავლობაში სახელმწიფომ რამოდენიმეჯერ მოახდინა გადავადებას, ვთქვათ, შესასრულებელი ვალდებულებების, მაინც გრძელდება უკანონოდ ავტომობილების დაშლის პროცესი, ეგრეთ წოდებული დაშლის პროცესი. ამის შესახებ ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ, მათ შორის რამოდენიმე თვის წინ გავრცელდა ერთობლივი განცხადება ჩვენი და საგამოძიებო სამსახურის და იქ აღნიშნული იყო რამოდენიმე ათეული პირი მიეცა პასუხისგებაში. Da, სწორედ ეს ერთობლიობაში შეიძლება ითქვას, რომ ატარებს პრევენციულ ხასიათს და ის შეხვედრაც, რაც ორი კვირის წინ გამართეთ, რაც ახლა მიმდინარეობს, ატარებს პრევენციულ ხასიათს, რომ მეწარმეებმა კიდევ ერთხელ გაიაზრონ და იცოდნენ მათი, ვთქვათ, პასუხისგებლობის შესახებ და მაქსიმალურად შეეცადონ, რომ შეასრულონ კანონით დადგენილი ვალდებულები. Თან იმის გათვალისწინებით, ბატონ ვლადიმერ, დამეთანხმეთ, რომ 2019-დან მოყოლებული 2000-ის ჩათვლით დაახლოებით 5000 ერთეულით არის გაზრდილი იმპორტი ავტოტრანსპორტო საშუალებისა და საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა არის, ეს თუ გაგანია პანდემიურ წელს, როცა 2020-21-ის პერიოდში თითქმის გასამაგებულია 16000-მდე არის იმპორტი გაზრდილი. აქ შედის ამ შემთხვევაში 61000-დან 76000-მდე, როგორც მე უყურებ, იმპორტირებული ავტომობილების, რომელიც მათ შორის არიან შესაძლო რეექსპორტის რეჟიმშიც მოქცეული და თქვენ პრინციპში ფარავთ ყველა შესაძლო, ასე ვთქვათ, საგადასახადო არეალს, რაც კი შეიძლება იყოს მოაზრებული. ხო სწორად გავიგე? დიახ, სწორად ძანეთ და რა თქმა უნდა, კარგია, როდესაც ეკონომიკური აქტივობა გაზრდილია, ზოგადად იგრძნობა ქვეყანაში და მათ შორის ამ სექტორშიც, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სექტორია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამსაქმებელია ქვეყანაში, თუმცა აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რასაც მინდა ხაზი გავუსვა, რომ ისევ ამ, ვთქვათ, უკანონოდ აპოსებული ავტომობილების დაშლაზე ვისაუბროთ, აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს პრევენცია და ზოგიერთ შემთხვევაში, როდესაც პირველ ეტაპზე პრევენცია არ შველის იმ სამართალდამღოების მიმართ საჯარიმო მოსაქციებს და თქვა ცესტავანს პასუხისგებლობას დადგეს, ეს მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის კეთდება, რომ კანონმორჩილი კეთილსინდისიერი გადამხდელი არ აღმოჩნდეს, თქვა, უსამართლო კონკურენციის პირობებში და ალბათ დამეთანხმებით, რომ როდესაც კეთილსინდისიერი გადამხდელი სწორად ასრულებს და დროულად ასრულებს თავის ვალდებულებებს და იხდის საბიუჯეტო გადასახდელებს და არა კეთილსინდისიერი, რომელიც იმის გამო, რომ თავი აარიდოს ამ გადასახდელებს, არაკეთებს და ხშირ შემთხვევაში შეიძლება საერთოდ ჩლიდეს მანქანას, დამეთანხმებით, რომ თანასწორო კონკურენციაში მყოფი კეთილსინდისიერი გადამხდელი ძალიან იჭერება, ამიტომ ჩვენი უშუალო პირდაპირ ვალდებულება, რომ ამ მიმართულებით სწორად ვიმოქმედ. ისევე როგორც პრევენცია, რომელსაც ვადასტურებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის ის განცხადება, რაც ბოლო დღეებში გაკეთდა. ბოლო კითხვა, ბატონ ვლადიმერ, და მერე უკვე და ეხლავეც გისურვებთ წარმატებულ დღეს. სემოსავლების სამსახურის საკმაოდ მნიშვნელოვან აქტივობებზე დაანონსა ჩვენთან საუბრისას საქართველოს ფინანსთა მინისტრმა, 2022 წლის განმავლობაში იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი და აქტივობით სავსე წელი. ხო არ შეგვიძლია წინასწარ რა ვისარგებლებ შემთხვევით, რომ მარტო ავტოსატრანსპორტო საშუალებები არ იყოს, ხომ არ შეგვიძლია რაიმე აქტივობები დავასახელოთ, რომელიც ფინანსთა სამინისტროს პრიზმაში მუშავდება შემოსავლების სამსახურის მიერ? შემიძლია რამოდენიმე მნიშვნელოვანი აქტივობის შესახებ კითხრათ. 26 იანვარს საბაჟო საერთაშორისო დღეს, როგორც მოიხსენებათ, ხელი მოეწერა მემორანდუმს საქართველოსა და ამერიკის მხარეს შორის, რომელსაც ფინანსთა მინისტრმა და ამერიკის ელჩმა კალატონმა კელიდეგნელმა მოაწერეს ხელი, რაც გულისხმობს შემოსავლების სამსახურში საბაჟოში მომქმედი პროგრამული უზრუნველყოფის სრულ მოდერნიზაციას, რომელიც არის ორწლიანი პროექტი და ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ძალიან წინ გადადგული ნაბიჯი საბაჟოს განვითარებაში, ასევე შემოსავლების სამსახურში ჩვენ უკვე აქტიურად მუშაობთ გარკვეული პროცესების რობოტიზაციაზე და ხელოვნური ინტელექტის დანერგვაზე. Ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სიახლეები ექსპორტიორებისთვის, რომელთათვისაც ჩვენ წარმოშობის სერტიფიკატის სრულ გაელექტრონულებას შევძლებთ და უახლოეს ხანებში უკვე ეს პროცესიც დასრულდება, ასე რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სიახლეები გვექნება ბიზნესისთვის. Მე თქვენთან დავრჩები ხაზზე ყველა მიმდინარე თემაზე, მოკითხვას ყველას და შემოსავლების სამსახურს ჯანმრთელობას უსურვებ ამ რთულ პერიოდში და გამძლეობას. მადლობა ჩართვისთვის ბატონ ვლადიმერ ხუნდაძეს და შემოსავლების სამსახურის გუნდს ჩემგან ცალკე მადლობა, რომ გააკეთეს ჯეროვანი განმარტებები. Ვრჩები თქვენთან საქმიან კავშირზე, როგორც თქვით, და გელით ჩვენს ეთერებში.